რუსთავში მუნიციპალური ავტოტრანსპორტის განახლებული ავტოპარკის პრეზენტაცია გაიმართა. ევროხუთის სტანდარტის გარემოსის უსაფრთხო ახალი მუნიციპალური ავტობუსებით რუსთავის მოსახლეობის უმრავლესობა მერიის მიერ დაწესებული შეღავათიანი ტარიფით იმგზავრებს. 22 ერთეული ახალი ავტობუსი რუსთაველებს სხვალიდან მოემსახურება. ურბანული ტრანსპორტის განვითარების პროგრამის ფარგლებში ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა რუსთავს 22 ერთეული ახალი ავტობუსი უკვე გადასცა. პროგრამით გათვალისწინებულ კიდევ 18 სატრანსპორტო საშუალებას კი რუსთავი უახლოეს მომავალში მიიღებს. ავტობუსები სრულად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე. ავტოსატრანსპორტო საწარმო რუსთავში ფუნქციონირება არ შეუწყვეტია დღიდან დაარსებისა, რამაც მიცა საშუალება იმის, რომ უკვე ქალაქში ყოფილიყო ადაპტირებული თანამედროვე ტიპის სატრანსპორტო საშუალებები. ჯამში მოხდა 40 ერთეული შესყიდვა. დღეს ხვალიდან უკვე 22 ავტობუსი იმოძრავებს ქალაქში. ტარიფს რაც შეეხება, 60000-ზე მეტი ადამიანი სარგებლობს სხვადასხვა შეღავათით. ეს არის პენსიონერები, ესენი იქნებიან მასწავლებლები, მოსწავლეები, ვეტერანები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. აქ მზად დახვდა ქალაქის სრულად ამ სერვის გამართულია შიგნით ავტობუსებში გადახდის სისტემები, ელექტრონული ფირნიშები, სვლაგეზის მაჩვენებლები, გაჩერებები და რაც თავარია თანამედროვე სტანდარტის ავტოპარკი გვაქვს, ავტობუსების პარკი, რომლებიც იღებს სრულად აი ამ მოთხოვნის სტანდარტს და გამოწვევას და გამართულად იფუნქციონირებს.